Londonii s-a pus în dobiță de săcarțul surcini există acțiile bis 24% îi rideba. Chiar și supleba am finanțuri operații de îndâhlo bit ora sormus dat milion dolar celor de bătum ce am finanțuri moge bastan politicuri riscă bia chlaps. Economicuri experte biruse tis factoris gamom tauroba acțiile bis gaki duscan tauișe ca bas urcioen. Moscova oriț listin somxati surcini există și din aromusat sahelișe utolda samxat caucasii surcini există de arqua. Londonii s-a cartulat zrkinixis acțiile bitvacelorba 24 mai și din data aceea. Miliard dolari a cepasebului corporației stilism surel ta ganat scadep sa pondo birja 23 rit fonde elis. Taurobis economicuri gundi am jamat britane ce imkopeba. Tumsa economicii sa ministru a scadep slom taurobis vizit scuadatur toacus. Taurobă Londonii și s-a pândut birja bziar costur am dinat hel sacra iubitare basa ertășorii so pasiani ca al de bis bazarze. Can marta autrom igeg meba sa cartulat zrkinixis normalul reacție bisara omete s-o zda huti procent izgantau seba. Economistebis naționali sahamtipo companii stilis gascusebas mtaurobis droul gadatkoteleba tapaseps. Aseti investițiebi sapondo birjebze arare moklevadiani, moklevadiani proiecte. Es are gzelvadiani, mravalceliani proiecte. Da, nu pirveli shedegebi natheli ikneba kholot am finansuri tslis bolos. Rusuli ekspansiis katvalistinebit ekonomisti Lado Papava fikrobs rom Rkinigzis sakontrolo paketi sakartvelo etapobrivad datmobs da kveqana Kavkasius satransporto derepanze kontrols dagargavs. Nu da goevchdeba rom artu didi khnis cin rus somkhetis kinigza sheidzina rusetis kinigzam shoutsvala sakheli da kveama samkhet Kavkasius kinigza asa rom ruseti arts malavs tavis da interesebas sva kontrolos. Samprat Kavkasia Shirkinigza. Acțiile გაკვიდით მოძიებულ 250 მილიონ დოლარს სამთავრობო ფონდი, როგორც რკინიგზის წილის ფლობელი მიიღებს. ოპოზიცია ხელისუფლების ფარულ ინტერესებსა და შეცდომებზე ალაპარაკდა. Საპარტნიორო ფონდიდან საწავა ეს თანხები, ესეც არავინ არ იცის. Arăvind arătăs controlul spălat am imartulat. Nabit sardgams, rom câțiva camțiroare găhădo, să cartos kinic să simindu nere procesebe. Anașii unde arsebe obde strategiile obiectebe, romelit darceba să xamți posta halchi să cutrebași dar romelit sarikneva gazcusebuli. Ametabze scoas să xamți po companie bis acțiile bis gazcusebe să cîtri utznobia. Kinic zastanet atun taurba kide u sami energeticoli companie stilis găki doasat kegmaus. Ჩვენი ეკონომიკური მიმომხილველი რეზო საყევარიშვილი ცოტა უფრო ვრცლად ისაუბრებს რკინიგზის აქციების გაყიდვის თემაზე ის სტუდიაში იმყოფება. Რეზო, სულ ორი თემა პლუსები და მინუსები. Ჯერ იმის შესახებ, გარდა 250 მილიონი დოლარისა, რა სარგებელი შეიძლება მიიღოს საქართველომ ბირჟაზე გატანით აქციების? Უპირველეს სარგებელი არის ის, რომ რაც უფრო მეტი კომპანია იქნება წარმოდგენილი ისეთ მნიშვნელოვან საფონდო მოედანზე, როგორც არის მაგალითად იგივე ლონდონის ბირჟა, ეს რასაკვირველია, მიუთითებს იმაზე, რომ არსებობს ინტერესი ქართული აქტივების მიმართ და ქართული კომპანიები შესაბამისად, უნდა გახდნენ ისეთივე ტიპის გამჭვირვალენ და ანგარიშვალდებულნი, როგორც ნებისმიერი სხვა, ვინც ამ საფონდო ბიჟაზე იქნება წარმოდგენილი. Ამ თვალსაზრისით სარგებელი უდავოა, თუმცა მეორე მხრივ არსებობს ბევრი კითხვის ნიშანი თავად პროცედურებთან დაკავშირებით, თავად პროცესის მიმდინარეობასთან დაკავშირებით, გამჭვირვალობის იმ ხარისხთან დაკავშირებით, რაც არსებობს ამ გარიგებასთან მიმართებით, ამ მხრივ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია. Სწორედ მეორე კითხვა ამას შეეხება, რა არის ამ ოპერაციის მინუსი, რამდენად რეალურია, რომ სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ობიექტი შესაძლოა რუსეთმა ჩაიგდოს ხელში. Მოდით ასე ვთქვათ, ამ ეტაპზე ლაპარაკი არასაკონტროლო წილის გაყიდვაზე, ანუ რეალურად პოტენციურ შემსყიდველს არანაირი პრეტენზია არ უნდა ქონდეს იმაზე, რომ ის არსებითად მოახდენს გავლენას მართვაზე, ანუ რკინიგზა კლავაც რჩება საქართველოს სახელმწიფოს საკუთრებაში, რაც რეალურად, ასე ვთქვათ, ვერ განუსაზღვრავს მის ამ ეტაპზე შემსყიდველს საფონდო ბირჟაზე მისი კონტროლის შესაძლებლობას. Ანუ ამ თვალსაზრისით ისეთი ტიპის კომპანია, რომელიც დაინტერესებულია რკინიგზის მართვით, სავარაუდოდ ნაკლებად შეიძლება გამოჩნდეს. სხვათაშორის ძალიან ბევრი ეტაპი იყო რკინიგზის გაყიდვის მცდელობის, ბევრჯერ მიდიოდა ამაზე საუბარი და როგორც წესი არავინ, გარდა რუსული კომპანიებისა, ან რუსულ თანაფილირებული კომპანიებისა, დიდი ინტერესით ამ გარიგების მიმართ არ გამოირჩეოდა. ეს ერთი და მეორე. Ის ისევ ის, რაც გავიმეორე, რაც თვით წეღან, როდესაც კლავინდებურად ან პოსტფაქტუმ ვიგებთ, ან საგარეო წყაროებიდან ვიგებთ ინფორმაციას იმის თაობაზე, რომ ქვეყნის უმსხვილესი სახელმწიფო კომპანია იყიდება და როდესაც ძალიან გაუგებარი დასკვნა გამოდის სახელმწიფო უწყებიდან, რომ ისინ თურმე სწავლობენ საფონდო ბაზარზე ემისიის აქციების განთავისების შესაძლებლობას, მაშინ როდესაც პირდაპირ წერია, რომ ეს პროცესი უკვე დაწყებულია და 24-ში საბოლოოდ დამთავრდება, განსაკუთრებულია ყოველთვის შეიძლება ეჭვიშეგვეპაროს იმაში, რამდენად გულწრფელია სახელმწიფო, როდესაც ასეთი ტიპის ახსნა განმარტებას გვთავაზობს. Ანუ არის მაინც დიდი რისკი, რომ რკინიგზის აქციების მეოთხედი გადავიდეს რუსეთის ხელში. Ну, მე ვთვლი და რომ ეს ეჭვი არის დასაბუთებული და საკმაოდ მაღალია რისკი, მით უფრო იმის თვალისწინებით, რომ ყველა წინა ეტაპზე საქართველოს რკინიგზის მიმართ ყველაზე მეტ ინტერესს რუსული კომპანიები გამოთქვამენ და იგივე რუსეთის
რკინიგზა, რომელიც მთელ რეგიონში ცდილობს უფრო და უფრო მეტად გაშალოს თავისი საცეცები, დარჩენილია პრაქტიკულად ერთი ქართული აქტივის გარეშე. Მან დაიპყრო, ასე ვთქვათ, კონცესიის წესით სომხეთის რკინიგზა, მას აქვს ჩაბმული საკმაოდ აქტიური ხაზი ირანთან. Რეალურად საქართველოს რკინიგზაში შემოსვლა იქნება ის ძალიან სერიოზული წინგადადგმული ნაბიჯი იმისთვის, რომ რუსულ კომპანიებს მიეცეთ შესაძლებლობა ამ სივრცის დაარქვა სამხრეთ კავკასიის რკინიგზა. Უკვე ქვია, მას ალბათ შეეცდებიან, რომ ჩააბან ქართული რკინიგზა. Დიდი მადლობა ჩვენი ეკონომიკური მიმომხილველი რეზო საყელარიშვილის საუბრობდა რკინიგზის გაყიდვის თემაზე.